ჩვენ მე დაუბრუნდები ისევ სტუდიას, ბატონი ბესო დანელია, ნინო ბურჯანაძის პარტიიდან, ასე უფრო იცნობენ თქვენ პარტიას, გაერთიანებული დემოკრატებიდან და მეგი გოცირიძე, ნაციონალური მოძრაობის წევრი ხართ თქვენ, მეგი რამდენადაც ვიცი, ხო? Da, parlamentul ყოფილი წევრია ასევე. Თქვენ ეხლა არიღებთ მონაწილეობას არჩევნებში, ქალბატონო მეკი, აღარ არიღებთ მონაწილეობას. Ჩვენ საუბრობდით NDI-ს კვლევებთან დაკავშირებით, მე შევახსენებ მაყურებელს ამ კვლევების შედეგებს. Ქართულ ოცნებას აქვს 17%, გამოკითხულთა 13% ნაციონალურ მოძრაობას აძლევს ხმას, ბურჭულაძე სახელმწიფო ხალხისთვის 4%, პატრიოტთა ალიანსი 3%, გადაწყვეტილება მიღებული არა და სხვა პარტიები, სხვა პოლიტიკური გაერთიანებები 7%, სადღაც თქვენც აი ამ პროცენტებში იგულისხმებით, ალბათ ბატონო ბესო. ქალბატონო მეგი, ჩვენ საუბრობდით, რამდენად ენდობით თქვენ ამ კვლევებს, რამდენად ასახავს ეს ნამდვილ სურათს, რა სიტყვით ამასთან დაკავშირებით? Მე უკვე ვთქვი, ნამდვილი სურათი არის ის, რო გავდივართ გარეთ და ისიც მიკურს კიდევ ქართულ ოცნებას 17% როგორ აქვს საერთოდ, მაგრამ არ მიკურს და ეხლავე გეტყვით რატომ. Ესე იგი, ეს არის ადმინისტრაციული რესურსი და ის რომ ადმინისტრაციული რესურსით აქვს ქართულ ოცნებას 17% და მოგეხსენებათ ბიძინა ივანიშვილის პროცენტია ეს და აქეთ ნაციონალური მოძრაობა, რომელსაც არანაირი ადმინისტრაციული რესურსი არ გააჩნია, საერთოდ არც კოალიცია და 4% უსწრებს მხოლოდ. Ეს არის, აი ძალიან უნდა მოინდო, რომ ის ქართული ოცნება, რომელიც აი ეს ტრიუმფით მოვიდა, 17%-ზე დაიყვანო შენი რეიტინგი. Ძალიან მინდო ქართულმა ოცნებამ, რომ ნაციონალური მოძრაობა საერთოდ რეიტინგი იყოს. Რატო ხარ ეს აგრესიული? Თქვენ როგორ ფიქრობთ? Ამას სერიოზულად აღიქვა თქვენ ამ რეიტინგზე? Ეს წამით რა. Თქვენ არ არის სერიოზულად. Ნაციონალური მოძრაობას აქვს მეტი რეიტინგი ვიდრე ნინო ბურჯანაძეს და რეალური არის პოლიტიკურ ზალას. Ეს არის შესაძლებელი. Ეს აი ეს ჩარჩაქენი არის. Არა, ქალბატონო, თქვენ ძალიან დიდი მინდა რომ ჩემი არა, მე უბრალოდ შეკითხვა იყო იგივე ფიქსირებ. ხო და ეს არ შეიძლება. არა, ეს არ შეიძლება, მაგაც ხო თქვენ კი. არა, რა თქმა უნდა, თქვენ ძალიან და მე ჩემს დავაფიქსირებ თქვენ ისე. თუმცა დებატის რეჟიმია ეს მეგი და ამიტომ ჩემ რა აი ყვირი და ეს ცივი არვინა საქმეზე ვისაუბროთ რა. ქალბატონო მეგი ჯერტი 4% ჯერტი რაც ამ მიუღებელი იყოს ჩემი პოზიცია თქვენთვის ქალბატონებთან არ ყვირი და არ იფიქროთ რომ ჩემი ხმამაღალი ტემბრი რამენერო ტყირულს უკავშირდება უბრალოდ ის რომ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები საუბრობთ რომ მეორე ადგილზე ხარ და რაღაცა რეიტინგებზე საუბრობთ საერთოდ ესა ქართული ოცნება თქვენ ფიქრობთ რომ ეს არ არის რეალობასთან ახლოს ნაციონალური მოძრაობა შესაძლებელია თუ არა ნინო ბურჯანაძეს ამდენით უსწრებდეს რომ თქვენი პარტია არ იკითხება საერთოდ ნაციონალური მოძრაობა არის მეორე პოზიციაზე და საკმაოდ ცოტა არის განსხვავება ქართული ოცნებას ქალბატონო მაგრამ მოგახსენებთ ჩვენი ინიციატივა ქალბატონ ნინო ბურჯანაძის მიერ დაყენებული ინიციატივა რომელიც საქართველოს უბლოკო სტატუსთან დაკავშირებით იყო გახმოვანებული იმდენად მიუღებელი აღმოჩნდა ამერიკული სპეცსამსახურებისთვის და ამერიკის საელჩოსთვის რომ მათ საერთოდ არც კი გვახსენეს რეიტინგებში პოლიტიკური ორგანიზაცია რომელიც გაყალბების მიუხედავად ბოლო ორი არჩევნების განმავლობაში მესამე ადგილზე გადის და წინა არჩევნებზე 1% დაგვიწერა ამ აღნიშნულმა ორგანიზაციამ უბრალოდ ამ სპეცსამსახურების დადებულმა ამერიკის საელჩოსში დაწერა და სხვა ავიღეთ 11%. არა, რა თქმა უნდა, უნდა ვისაუბროთ, მაგრამ რეალურად ქვეყანაში მიმდინარე პროცესებს ხელს უშლის. Ეს არასახავს რეალობას ნაციონალური მოძრაობა და უთება ეხა ამას რა თუნდა ეს არის დაწერილი ამერიკის საელჩოსო თქვენ პოლარიზება მოახდინოთ ქალბატონო მე არა რა თქმა უნდა ეს არის პირველ ადგილზე რა თქმა უნდა არა მე არ ვამბობ პირველ ადგილზე მიგადის ქართველი ხალხი გადაწყვეტს 8 ოქტომბერს და მარჩეულობას არ ვაპირებ თქვენ თუ ესე პირდაპირ გაქვთ მონაცემები და პროცენტი არის გადაუწყვეტელი ამბობს გამოკითხვა 60% იქნებ თქვენ გაძლევენ ისინი 28% იქნებ ჩვენ კი არა ჩვენ გვაძლევენ იმაზე გაცილებით მეორე ვიდრე თქვენ გაძლევთ ხმას მაგრამ საუბარი აქ იმაზე არის რომ ეს წინასწარ შემოგდებული რომელსაც 24 საათს განმავლობაში ნაციონალური არხები შიდა გარე და ამ კვლევები ხო გა? რა თქმა უნდა. თქვენ კვლევების მიხედვით რა არის რეალური? პირდაპირ თქვენ კვლევებში, თქვენ კვლევებს იმიტომ ვამბობ რომ ეს საერთო კვლევა არის, ეგრეთ წოდებული პროამერიკული, პროდასაული, ეგრეთ წოდებული პარტიების, რომლებიც რეალურად დებენ წინასწარ შედეგებს და თვითონ ამბობენ რომ 57% უნდა რუსეთთან ურთიერთობის და
დარეგულირებაო და რეალურად ადამიანების 57% დარეგულირებას რომელიც 57% უნდა რუსეთთან ურთიერთობის დარეგულირებას უნდა უნდა თქვენ წითელ არმიაში შემოვიყვანოთ ავტონომიაში ერთი განცხადება დამისახელეთ ვინ ხო წითელი არმია შემოვიყვანოთ და ჩვენი პარტია იმ ადამიანებს არის დაკომპლექტებული ვალერი კვარაცხელია რაშუაშია ჩვენ პარტიასთან როგორ გეკადრებათ ეხლა მე კიდე 57% თუ არის საუბარი იქ შედის ის 57% Politicul mă usau leci. Is მონაცემები გვაქვს ეხა პროცენტებზე საუბარს არ დავიწყებ მაგრამ ნაციონალურ მოძრაობაზე მეტი პროცენტი გაქვს თქვენი ხელშეკრულების მიხედვით და რეალურად ძალიან სერიოზული მხარდაჭერა აქვს ჩვენს პარტიას მიუხედავად იმისა რომ აქტიური საარჩევნო კამპანია დაიწყეს პირველ ადგილზე მაგრამ ჩვენ გავაგზავნოთ მართლა საქმეზე ჩვენ საქმეზე საუბრობთ ბატონო მე რას გულისხმობთ საქმეში აი გეტყვით აი როგორ შეიძლება საზოგადოების განწყობა არჩევნების წინ საქმეა სწორი არა კი ბატონო მაგრამ ვერ ვისაუბრებთ ამაზე. Არა, ერთი საზოგადოების განწყობის შედეგად მოხდა ისე რომ 2011 შეიძლება ხა დაწყდა მე გარეთ ვერ გამოდიოდა ნაციონალური მოძრაობის წევრი. Ნადი, ძალიან კარგად გამოდიოდი და ძალიან კარგად გამოდი. მასაუბრეთ ეს. მოდით მიეცეთ ხალბატონ მეგის საშუალება გამოთქვას აზრი. Თქვენი გისმენთ ხალბატონ მეგის. Ეს არ არის კამათი, ხო ისაუბრეთ თქვენ. მისი მოსაზრებაც მოვისმენთ. ბურჯანაძის პარტია არის პირველ ადგილზე. სრულიად ერი და ბერი უჭერს ხას გავიგეთ. ეხლა ვისაუბრეთ ცოტა უფრო კი ბატონო, ეხლა ცოტა გაცილებით სერიოზულ თემებზე ვისაუბრეთ. მაგას სერიოზული რა გიქნება? ვისაუბრეთ, გისმენთ ხალხო, მაგრამ მეგი რისკია. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, როდესაც 60%-ამდე გადაუწყვეტელი არის ის ადამიანმა, ვის უნდა დაუჭიროს მხარი ორი თვით ადრე, რას ნიშნავს? დაქა 60%. კი ბატონო, ზუსტად ეს არის ის ვისაუბრეთ. თქვენი აზრით, ვისი ელექტორატია ეს 60%? რას გულისხმობთ ამაში? როდესაც აი რამდენჯერ თქვით უკვე 60%? არა, ეს ექსია, თქვენ სირგული ვარ არიან ადამიანები, ვინც ამბობს რომ არა, სირგული არიან ადამიანები. და ცალსახად არავინ არ უწევს რა მოძრაობას. ერთი წამით რა. ეხა მე მკითხე ჩემ სირგული ვინ უწევს? მარტო მაგას ეკითხები ჩვენ ძგულ გვეკითხები ვერ მოგწევს. არა, ერთი წამ მაგას ეკითხები. კარგი, დიახ, ისე. არა, ჩვენ შევთანხმდით ბატონო ბესო რომ ბურჯანაძე გადის პირველ ადგილზე. დამთავრებული აღარ გვინდა მე. ნაციონალურმა მოძრაობამ გაღიარა ბატონო ბესო. გადის პირველ ადგილზე ბურჯანაძე. ნუ ამას არ უნდა ეხა მეტი საუბარი. კარგი, მეორე ადგილის ეკუთვნის ამ შემთხვევაში. მეორე ადგილის ნაციონალებს ეკუთვნის და პირველი ადგილის ნაციონალს. როდესაც 4% არის განსხვავება ხელისუფლებასა და ამხელა სახელმწიფო რესურსის მქონე და ბიძინა ივანიშვილს ის პარტიას და ნაციონალურ მოძრაობას, როდესაც ნაციონალური მოძრაობა მხოლოდ 4% და ყოველგვარი ადმინისტრაციული რესურსის გაზეთ ჩამორჩება, ეს არის ის, რომ შესაძლებელია არჩევნებზე ნამდვილად არა. ხალბატონო, მეკი თუნდაც ესეთი მსგავსი გამოკითხები ადმინისტრაციულ რესურსს არითვალისწინებს. ხალბატონო, გაიმეორე ბოლოს რა წინადადება. რას ბრძანებთ, რომ რას ნიშნავს არითვალისწინებს? აქ რა აქ არის საზოგადოება გამოკითხული, ხო ესეა? ადმინისტრაცია ხო არიღებს ამაში მონაწილეობას ადმინისტრაციულ
Ai ucure trahteba, administrațiul resursis harcizem, holodam hot, administrațiul resursis arisis, romelic, pidina Ivanișulis, cartul ocnebas, da ucias în harta, e hlo, marti va ta gihni, tu beso e ha, isterica, s-ar mulat cop, dar și mat cotinem, marti va ta ucni. Holi, s-a hedet ce ministerica, ca o tonome. Orieta, stoi, s-a hedet ce s-a putrebuit, oi, alure. Nu ar ziara, ar ibeso, ubraut. Ava, da, isterica, ubraut, s-a ubraut, ca naționale, ministerica, și oi, ca naționale, cu ministerica, zgala, acolo, cu Canada, asobit Adamian, si tot, cu Canada. Ეს არის სტატისტიკა ჩემი არა. მათ შორის 40000 ზონდერები გაფორმებული მერე ის სამსახურში. მე ეხაც იქ მუშაობენ. ეხა 20000 ზონდერები გაქვს. ხო დამაცადე მეთქი და კიდე ისტერიკა რას გულისხმობთ ამ ციფრებში ალბათონა მე გირის ხმაცო. 2012 წელს ჩვენ დავტოვეთ 11017 კაცი საჯარო მოხელე. 2013 წელს მოვიდნენ თუ არა ეგრევე 103665 კაცამდე გაზარდეს და აქტივისტები ჩიავსეს. თან არ დაგავიწყოთ ეს აქტივისტები ვინ იყვნენ. ესე იგი გამოცდებზე და გასაუბრებებზე და როგორც ხდება შერჩევა კონკურსის წესი ჩაჭრილი აბსოლუტურად 99% იყო ჩაჭრილი იცით თქვენ ამის შესახებ ძალიან ბევრი დაიწერა ძალიან ბევრი ითქვა და აი ამ ადამიანები ჩიავსეს გაზარდეს სტაშტატო ერთეულები შემდგომში 2014 წელს გაზარდეს ასევე ამატებენ და ამატებენ 104878 კაცზე აიყვანეს 2015 წელს 116562 თუ კი ერთობლიობაში წარმოვიდგენ საჯარო დასაქმებული ანუ ყოველი მეექვსე არის დასაქმებული და სიპებში არის ყოველი მესამე წარმოგიდგენიათ ანუ აი ამ რაოდენობიდან სამუშაო ადგილები გაზარდეს ცუდი რა არის ამ სამუშაო საბიუჯეტის ხარჯზე აი გასაგებია სამუშაო ადგილები გიგი უგულავა რის ბიუჯეტის ხარჯზე უნდა გიგი უგულავა ციხეში იმის გამოზის ხო რომ დაასაქმა ხალხი ხელში გადაუხო ჩვენ ძულებში ვასწორებთ სამარი არ არის გიგი უგულავა თქვენ ნაციონალური მოძრაობა ამტკიცებს რომ ის არის პოლიტიკური ვიზიორებს უხდიდა ჩვენი ხალხი იმის გამო რომ საღამოებს მართავდა და ორგიებს აწყობდა ხალხის ხარჯზე და იმის გამო შეჭამა 422 მილიონი ლარი არის მხოლოდ აი ამ ესე იგი წლიურა წარმოგდენიათ ამ მივლინებებზე გათბობა გაგრილებაზე და ასე შემდეგ და აი ეს ადამიანები არის ზუსტად აი ეს პროცენტი აი დასაქმებული ხა არ მაცდის ბესო რომ კარგად გაგარკვიოთ რას სტატისტიკის სამსახურის მონაცემების მიხედვით საუბრობ და არა ისე ჰაერზე დასაქმებული მოსახლეობა 1,991,000 ადამიანია და დასაქმებული მოსახლეობა ესე იგი 1,755,000 ადამიანია თქვენ ალბათ ხვდებით რომ ამ ციფრებს ჩვენ გადაცემაში ვერ გამიხილავთ მოდით ამაზე გავიდე და შემდეგ დააბრუნდეთ რცულ რამდენიმე წუთში. ერთი წუთით მე გთხოვთ, აი ესეთი ცხარე დებატები გააგრძელდა რეკლამის დროსაც. კარგით, მოდით ეთერში ვართ უკვე, განვაგრძოთ საუბარი. მოდით ვისაუბროთ წინა საარჩევნო გარემოზე, ქალბატონო მეგი. მე წუთი ჩემს უკალბატონებს დასკვნებდა ხა. ერთი წუთი ყველას გექნებათ საშუალება ორივე სუპროსორეთ აზრის გამოთქმის კურცხელთან დაკავშირებით რა აზრის ხართ, ქალბატონო მეგი. კურცხელის სინდრომი ასე ვთქვათ, მოდით. რომელიც
შეიძლება ამბობენ რომ შესაძლოა განმეორდეს არჩევნების პერიოდშიც. Როგორ ფიქრობთ, ელოდებით თუ არა აი მსგავს მოქმედებებს? Თუ ეს იყო ერთჯერადი, მხოლოდ ერთხელ იყო და გაიარა. Იმიტომ რომ მე შეგახსენებთ რომ ნაციონალური მოძრაობის დროსაც იყო მსგავსი ფაქტები და სამწუხაროდ ეხლაც გაგრძელდა, არ ვიცი, შეიძლება თუ არა რომ კიდე გაგრძელდეს. Მე გეტყვით, მოკლედ გეტყვით იმას, რომ ქართული ოცნება, რაც ხელისუფლებაში მოვიდა, არის ნაციონალური მოძრაობის ოპოზიციაში. Მე იმას არაფერი არ გაუკეთებია. Ნაციონალური მოძრაობის ღირსეული გამგრძელებელი, მისი ტრადიციების. Როგორ შეიძლება, როდესაც ბადრი ბასიშვილი ყავთ გორის მაჟორიტარული კანდიდატი, მის ზონდერ სამახვა. Მე ვამაყობ ბადრი ბასიშვილი რო ამახობს ადამიანი, რომელიც ღირსეულად დაშაულ ადამიანებს ძვლებში რომელიც ფაქტები დადეს, ფაქტები, ეს მონაცემები საიდან გაქვთ ბატონებს, რადგან ბადრი ბასიშვილის სახელი ფიგურირებდა, ერთი წუთი ფიგურირებდა ბადრი ბასიშვილის სახელი კარალეთის აქციის დროს, მაგრამ მას ვერაფერი დაუმტკიცა და ვერასდროს. რატომ აი ეს რა დაუმტკიცა ქართულმა ოცნებამ ქალბატონებმა? ფაქტები დადეთ, თქვენ დადეთ ფაქტები. არაერთი ფაქტი დევს, არაერთი ვიდეო კადრები დევს. ბადრი ბასიშვილი და მისი ზონდერი სად არის პროკურატურაში? და პროკურატურა რა? მაგრამ ადეიშვილის პროკურორები როგორ გამოიძიებენ საკუთარივე დანაშაულს? ახლა როგორ შეიძლება ადამიანები ადეიშვილის პროკურორები გადა პროკურორი ოცნებას არ ყავს? მარტო ადრი ბასიშვილს არ ყავს ჯგუფი, რომელიც მუდმივად დაყვებოდა ხოლმე ნაციონალურ მოძრაობას. დადონ სახელები და გვარები. ეგრეთ წოდებული მომგერიებელი იყო. დადონ სახელები და გვარები. თქვენ ის არიცით რომ ადრი ბასიშვილი და მისი ზონდერები არ გვინდა ეს ხაერზე საუბარი. ჰაერზე მე ვიმალდი ვარ 26 წელიწადში. რომელ ბადრი ბასიშვილი და რა მაზაროთ გავიწიო რომ ბადრი ბასიშვილი ბადრი ბასიშვილი ავიწიო რომ ჩემ მეტახი საიდან რა სიტყვაზე უნდა გენდო? სიტყვაზე უნდა მინდო? ბადრი ბასიშვილი დანაშაულებო. ყველა არასამთავრობო და ყველა ორგანიზაციის დასკვნაში რაც დამარხდა. რომელი ასავალ დასავალი სიმღერა? 47 პოლიტიკური რაზეა ძალიან. არ მაინტერესებს ფაქტი რა დაინტერესებს თქვენ ვერ გავიგე. დასკვნები რო გავიგე. რომელი დასკვნები მერიაში ზონდერებსო თავის ზონდერები და ეგ არ მაინტერესებს. აბა რა გაინტერესებს? გეუბნები. მე ვარო დაწყება დამარხდა. ფაქტი მე ვიგაცო შენ უჩივლე ბადრი ბასიშვილს? ბადრი ბასიშვილს კი არა, ყველა საქმეზე სტრასბურგშია უკვე შეტანილი. ბადრი ბასიშვილს უჩივლე? ბადრი ბასიშვილსაც, ადეიშვილსაც, სააკაშვილსაც უჩივლე? ბადრი ბასიშვილსაც გეუბნებით. ზონდერების უფროს კაცი რომელიც ბასიშვილს შეგნებული ცხოვრება არ შეგხვდება ყველაფერსო გაგიშლიმე? სისტემის სამართლის და მე მერისი უნდა შემწყვეტ. ხავატონო მეგი ნაციონალური მოძრაობის სანამ ფაქტებს არ დადის, კაი დაწნარდება, დაიწყე ის ტერორი, რატომ რაოდენობა ადამიანს არ აქვს? რატომ ფაქტები? მაგრამ სანდრასაც დროდი ეგ ის საფლავებზე წაგიყვა ადამიანი. მაგათი დახოცვი სიცხვილია რა დღეშია? ცოტა დაუწი. ორცხელის ინციდენტი ნაციონალურ მოძრაობას დაუბრუნდა ბუმერანგი. ნაციონალური მოძრაობის პრაქტიკა დანერგილი. დაუხელი ცოტა. ხავატონო მე საკუთარ საუბარი ძალიან ხო. ჩემ დასაცადე საუბარი რა. მე გეუბნები, მე ნირა, ზეპირად, ზეპირად არ მიიღება არაფერი რა. რომელ ზეპირად და რომელ ზეპირად ვაპარაკობ? რომელ ზეპირად ფორმულაზე ერთად რომ დამანგრია თელი ოჯახი? ბადრი, ბადრიზე საუბრობ. ბადრი, ბადრი უშუალოდ მიყვება, რომ მაგას აქვს მნიშვნელობა. ძალიან დიდი ბადრიზე საუბრობ. გძნობ მორალურ პასუხისმგებლობას, მე ინვალიდი ვარ 15 წლის. ძალიან დიდი. გძნობ მორალურ პასუხისმგებლობას. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. სახელს და გვარშოთეს ამბობ იმის შეხედულობას თქვენ მეგი გოცირიძე იმის გამო რაც თქვენმა ორგანიზაციამ დამარტა მე. კარგი, ორი წუთი გადარჩა გადაცემაში. რამხანდა გადაიხადა? ესე მართლა არ შეიძლება სიცხვილი და რა? რატომ უნდა მიცენ ადამიანებმა ქართულ? აი ესე იგი საინტერესოა რა უნდა შეპირდეს ქართულ ოცნებას? მე ხა უცხოელი ქართველი მეგი მოდი ესე დავასრულოთ გადაცემა ერთი წუთი მეკითხოთ რატომ უნდა მისცენ ნაციონალურ მოძრაობას ხმა და შემდეგ უკვე თქვენს პარტიას ნაციონალურ მოძრაობას? რაც ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში ათეულობით დავალება ჰქონდა დაპირება გაცემული სამუშაო ადგილები და ასე შემდეგ
Da, albatram din mic. Irașii, ce nisev dagi brundebit.